თოთხმეტი ივნისი შიშიმუპირთა უფლებების დაცვის დღეა. ორიონის დღის ცენტრის წევრები ქალაქის ცენტრში მუსიკალური ღონისძიებით. ქალების სამართლიანობისთვის პარლამენტარი გია ჟორჟულიანი ზესტაფონის ქალთა სახლში. პროექტ საზოგადოებაზე ორიენტირებული პროკურატურის მორიგი აქტივობა. სკოლა გიმნაზია ორნაჩი სპექტრი ინტელექტუალური კონკურსის წიგნიერის შესახებ ვიამბობთ. თოთხმეტი ივნისი შიშიმუპირთა უფლებების დაცვის დღეა. ამ დღესთან დაკავშირებით დღის ცენტრ ორიონის წევრები ზესტაფონის კულტურისა და დასვენების პარკში შეიკრიბნენ და მათივე უფლებების დაცვის დღე მცირე მუსიკალური ღონისძიებით აღნიშნეს და საზოგადოებას მოუწოდეს ლოზუნგით „ჩვენ გვინდა გარემო შეზღუდვის გარეშე“. დღეს 14 ივნისი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. დღე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი თითეული ადამიანისათვის და განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. ჩვენ ვითხოვთ თანასწორ უფლებიანობას დღეს გამოვედით, უერთებით ამ მოთხოვნას და ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა შეზღუდვის გარეშე გარემო. მივესალმებ იმას, რომ კავშირი ორიონის ხელმძღვანელმა თავისი ინიციატივით შეკრიბა და კიდევ ერთხელ ვაჩვენებთ საზოგადოებას, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. ზესტაფონის შიშიმუპირთა კავშირი ორიონი 2004 წლიდან ფუნქციონირებს. ამ დროისათვის მუნიციპალიტეტში მისი ორი ფილიალი არსებობს და 60-ზე მეტ ბენეფიციარს აერთიანებს. გარდა 6-დან 18 წლამდე ასაკის ახალგაზრდელების და მიმდინარე წელს 18 წელს ზემოთ პირებისთვის მეორე ფილიალიც გაიხსნა, რომლითაც ამ ეტაპზე 24 ბენეფიციარი სარგებლობს. ბავშვები იზრდებიან, ისინი ჩართული არიან საზოგადოებაში და უკვე როდესაც 18 წელს ხდებიან, რთულია ეს ბავშვები სახლში დააბრუნო. წელს უკვე 2018 წლის იანვარში ჩვენ მოვახერხეთ და მინდა ბედნიერებით და სიხარულით აღვნიშნო, რომ 2018 წლის იანვარში გაიხსნა 18 წლის და ზემოთ დღის ცენტრი, სადაც 24 ბენეფიციარია. შიშიმუპირებს დღევანდელი დღე ადგილობრივი თვითმართველობის და ზესტაფონის სოციალური მომსახურეობის ცენტრის წარმომადგენლებაც მიულოცეს და ჯანმრთელობა უსურვეს. ეს მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა მუნიციპალიტეტში აიღნიშა დღევანდელი დღე და ჩვენც ანალოგიურად მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენლები მოვედით და დაუდგეთ გვერდში ჩვენ პატარებს და მე პირადად მინდა გითხრათ, ძალიან ემოციური ვარ დღევანდელ დღეს, ამდე პატარას უყურებ, რამდენია ზესტაფონის მასშტაბით ასეთი ბავშვები, ეს ძალიან რთულია ზოგადად და სხვა რაღა დაგვრჩენია, მინდა ჯანმრთელობა უსურო მათ. შიშიმუპირთა დღე 3 დეკემბერსაც აღინიშნება. იგი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ 1992 წელს იქნა დაარსებული. 14 ივნისი კი საქართველოს პარლამენტის მიერ 2000 წელს გამოცხადდა შიშიმუპირთა დაცვის დღედ. არასამთავრობო ორგანიზაცია ქალების სამართლიანობისთვის ზესტაფონის ქალთა სახლს პარლამენტის დეპუტატი გია ჟორჟოლიანი სტუმრობდა. შეხვედრას ქალების სამართლიანობისთვის დამფუძნებელი ნათია ქევხიშვილი, ზესტაფონის ქალთა სახლის წევრები და მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს წევრები ესწრებოდნენ. გია ჟორჟოლიანი შეკრებილ საზოგადოებას სხვადასხვა აქტუალურ თემებზე ესაუბრა და დასწინა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციის მუშაობა მნიშვნელოვანია რეგიონებში მცხოვრები ქალების გააქტიურებისთვის. ქალების სამართლიანობისთვის მთავარი მიზანია ქალებმა მეტი კომუნიკაცია დაამყარონ ადგილობრივ თვითმართველობასთან, რათა რეგიონებში არსებული პრობლემური საკითხები დროულად მოაწესრიგონ. დღეს ზესტაფონის რაიონში არის ქალთა ორგანიზაცია ქალების სამართლიანობისათვის შეხვედრა. გვესტუმრა მისი დამფუძნებელი, ქალბატონი ნათია ქევხიშვილი. გვესტუმრა ასევე პარლამენტის დეპუტატი, ფრაქცია ქართული ოცნება სოციალ-დემოკრატების თავმჯდომარე ბატონი გია ჟორჟოლიანი. თემა არის ზოგადი მიმოხილვა
რაც ეხება ქვეყნის მდგომარეობას დღევანდელი. ჩვენი მიზანი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი ქალი საწყის ეტაპზე ადგილობრივ თვითმმართველობაში და მეტი კომუნიკაცია ხელისუფლებასთან. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მოწოდებულია იმისათვის, რომ ქალები გააქტიურდეს საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში, ჩართვის სტიმულები მისცეს და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ასეთი ორგანიზაცია საქართველოში თითქმის არ არის. 50,000 ქალზე მეტს შეხვდნენ ორგანიზატორები, 5,000-ზე მეტი ქალთა სახლი აქვთ დაარსებული. მეც აქტიურად მონაწილეობდი მათ საქმიანობაში, ამ ორგანიზაციის წევრიც გახლავართ. ჩვენ მეტი შესაძლებლობები უნდა მივცეთ მათ. ეს ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, იმითი არის კარგი, რომ სტიმულებს აძლევს, იმედს აძლევს ადამიანებს და შემდეგ ეს ადამიანები თვითონ მეც მაძლევენ იმედს იმისას, რომ ჩვენ ქვეყანაში არსებული მდგომარეობა გამოსწორდება და გამოსწორდება ჩვენი ხალხის ძალისხმევით. არასამთავრობო ორგანიზაციამ ქალების სამართლიანობისთვის ქვეყნის მასშტაბით უკვე 500 ქალთა სახლი დაარსდა. ასეთივე ტიპის ქალთა სახლი ზესტაფონის მუნიციპალიტეტში რამდენიმე კვირის წინ გაიხსნა. ოცდახუთი ზოგადი ტიპის კითხვა, რომელსაც სხვადასხვა მიმართულებით უნდა გამოევლინა მოსწავლეთა ინტელექტუალური პოტენციალის საკმარისი მხოლოდ პირველი ადგილის მფლობელის ვინაობის გასარკვევად აღმოჩნდა. მეორე და მესამე ადგილის პრიზიორთა გამოსავლენად კი დამატებითი სამი კითხვის გათამაშება გახდა საჭირო. ამრიგად სკოლა გიმნაზია ორნაჩი ჩატარებული კონკურსის ლიდერთა სამეული ასე ჩამოყალიბდა. პირველი ადგილი სანდრო ჭუმბაძე, მეორე ანა ბარამაძე და მესამეც ქეთი შუბლაძე. თავარია ცოდნა მივიღოთ ამ ყველაფრით ჩვენ და გახარებული ვარ პირველი ადგილი ავიღე და მადლობა კიდევ ერთხელ ორგანიზატორებს და ეს გვაძლევს ჩვენ ცოდნას მომავლისთვის. დიდ მადლობას ვუხდი ამ პროექტის ორგანიზატორებს, საქართველოს ზესტაფონის პროკურატურას და პირველ რიგში ჩვენს მასწავლებელს ნესტან გოგოლაძეს. ეს პროექტი პირველ რიგში ჩვენთვის იყო შემეცნებითი და მომავალში ცნობაგრძელება ძალიან გაგვეხარდება. ძალიან საინტერესო შემეცნებითი სახალისო პროექტი იყო. დიდ მადლობას ვუხდით საქართველოს ზესტაფონის პროკურატურას, სკოლასა და ნესტან მასწავლებელს. მოსწავლეთა კონკურსი დაინტერესებასა და სასწავლო პროცესისთვის მის მნიშვნელობაზე აქცენტირებს კონკურსის ერთ-ერთი ორგანიზატორი, პედაგოგი ნესტან გოგოლაძე. შევარჩიეთ ზოგადი ტიპის კითხვები, რომ გამომჟღავნებულიყო ბავშვების ზოგადი განათლება, რომ შესაძლებელი ყოფილიყო სხვადასხვა მიმართულებით წარმოეჩინათ თავიანთი უნარები და შესაბამისად ვნახეთ, რომ ნორმალურად იასპარეზეს. ღირსეული გამარჯვებულები ყავს. ძალიან საინტერესო იყო მათთვის ეს მუშაობის პროცესიც, რა თქმა უნდა. ცდილობდნენ სხვადასხვა თემაზე ინფორმაცია მოეძიებინათ, სხვადასხვა მხრივ კიდევ უფრო მეტად განვითარებულიყვნენ. კონკურსი წიგნიერი დამოუკიდებელ სკოლა ორნაჩი პროექტ საზოგადოებაზე ორიენტირებული პროკურატურის ფარგლებში ჩატარდა. ზესტაფონის მართლმსაჯულების სისტემის წარმომადგენლებმა კონკურსის ყველა მონაწილეს სამახსოვრო საჩუქრები გადასცეს. ამასთან ერთად გამარჯვებულები დიპლომებითაც დააჯილდოვეს. პირველი შევახსენოთ, რომ დღევანდელი კონკურსი ჩატარდა ზესტაფონის რაიონული პროკურატურის ორგანიზებით, საზოგადოებრივი პროკურატურის პროექტის ფარგლებში, კერძო სკოლა ორნაჩში. კერძოდ გამართა კონკურსი წიგნიერი, რომლის მიზანიც იყო წარმატებული ბავშვების გამოვლენა და გამოვლენა სამი გამარჯვებული, რომლებიც დაჯილდოვდნენ სიგელებით, ასევე გადაეცათ მაისურები. მე პირადად ძალიან გვაღოფილი ვარ დღევანდელი კონკურსის, არ ველოდი ესეთ შედეგებს და მომავალში გავაგრძელებთ აუცილებლად ესეთ აქტივობებს. პროექტ საზოგადოებაზე ორიენტირებული პროკურატურის ფარგლებში ზესტაფონელი მართლმსაჯულების წარმომადგენლები, როგორც ზესტაფონში, ისე მეზობელ მუნიციპალიტეტებში სხვადასხვა ტიპის აქტივობებს ინტენსიურად ახორციელებენ.